პერუელი და ბოლივიელი ქალების ორგანიზებით პერუს დედაქალაქში შეჯიბრებას სახელწოდებით მხოლოდ ქალები გაიმართა. ნაციონალურ ტანსაცმელში გამოწყობილი ქალბატონები ერთმანეთს კრივში შეეჯიბნენ. სანახაობას მსაჯიდა ბევრი გულშემატკივარი ჰყავდა, რომლებიც მონაწილეებს შეძახილებით ამხნევებდნენ. ამ ტურნირით ქალებმა თავიანთი სურვილი გამოხატეს, რათა ორ ქვეყანას შორის ომი არ იყოს. ჩვენი სურვილია პერუსა და ბოლივიის კულტურა ერთმანეთში გავცვალოთ. ჩვენი მიზანია ხელი შევუწყოთ მშვიდობას. ჩვენ დები და ძმები ვართ და მუდამ არ უნდა ვიბრძოდეთ. ეს კი მხოლოდ თამაში და ჰობია. პერუში კრივი მას შემდეგ გახდა პოპულარული, რაც პერუელი მოკრივი კინამალპარტი და მსოფლიო ჩემპიონი გახდა.